მე იქ შეხვედრა მაქვს გერმანელ სოციალისტს უნდა შევხვდე, ეს ვერ იქნება არგუმენტი, მე წინასწარ მინდა ეს ვთქვა. იმიტომ რომ გერმანელ სოციალისტებზე უფრო მაღლა დგას საქართველოს პარლამენტი და ეს როდესღაც ქართულმა ოპოზიციამ უნდა გაიგოს. ასევე მე წინასწარ ვამბობ, კითხვა მექნება ასეთი. აი ახლა ჩვენ აქ რომ ამას ვმსჯელობთ ბატონებო და ბატონი თენგიზის გვერდით და ბატონ ილიას გვერდით ცარიელი ორი ვაკანსია რომ არის გახარიას პარტიელებისთვის. ეს ორი წარმომადგენელი აქ რო იყოს ოპოზიციიდან და ჩვენ ვმსჯელობთ გახარია ჩავრთოთ, არ ჩავრთოთ თუ ასე შემდეგ, დისკრიმინაცია არის თუ არ არის. ეს სხდომა და თუნდაც ეს პატარა განხილვა ხომ აბსოლუტურად სხვანაირი იქნებოდა. ჩვენ ვართ იმ შემადგენლობის, რაც ვართ, უმრავლესობა და ორი ოპოზიციური ჯგუფი პოლიტიკური პარლამენტში წარმოდგენილი, მაგრამ არც ერთი ჩვენგანი არ წარმოვადგენთ გახარიას, რა ქვია, არ მახსოვს, ძალას თუ რაც ქვია. ძლიერი საქართველო მგონი, ხო? ძლიერი საქართველოს ძალა თუ რაღაცა ქვია ესეთი. არ წარმოვადგენთ. მას აქვს ორი ადგილი ცარიელი. როდესღაც უნდა ისწავლონ ადამიანებმა პოლიტიკის კეთება. იმიტომ რომ ეს პოლიტიკური პროცესია. პარლამენტი არის პოლიტიკა და როცა შენ არ გინდა პოლიტიკა აკეთო. მერე მაპატიეთ და ძაღლი შინ არ ვარგო და სანადიროდ გარბო და ძალიან ძველი და ხატოვანი ქართული ანდაზა გახსენდება ადამიანს და ქართული პოლიტიკა კეთდება საქართველოში..